ჰეი შენ მონავ. გუზარადი მოიხსენი და სახელი მითხარი. ჩემი სახელია გლადიატორი. როგორ გაბედე ზურგის შექცევა? ახლავე ჩაჩქარი მოიხადე და სახელი მითხარი. მე ვარ ღარიბიუსი, მადლობიუსი ესეტიუს მოჭიმულიუსი, პრინცი დედოფლის წყაროსი, შვილი ტარიელ ღარიბაშვილისა, სიძე თამაზ თემეზაშვილისა, მამა ჩარტელურ მფრენისა, პროდიუსერი ბერასი, ერთგული ყრმა ივანიშვილისა, სახეთკიცინა პრემიერი საქართველოსი, კოლექციონერი პატეკ ფილიპისა, როლექსისა და ჰუბლოტისა, ბევრგან მფლობელი სახლთა, დიჯეი რანთა და კახთა. და მე შევძლებ შური ვიძიო, ან აქ, ან შემდეგ იქნება მორიგდეთ რაღაცაზე ბატონო ბიძინა. რაღაცაზე გულის სიღრმეში მაინც მიყვარხარ ხო იცი რა? მე შენთან ლაპარაკს მოვრჩი. ახლა სუსტა ელაპარაკე. ასე ხო? ხარაშო. ჯუანშერი, ჩემი ძმა, ჩემი გრიგოლი, ჩემი ძმა, ჩემი ხაბეს, ჩემი ძმა, ჩემი სიმამრი, თამაზა. ვიღაც ქვეყანას აყენებს ზიანს, ფულს აგროვებს და სულ სახლში მიაქვს. არ ვემონები ამ ანარქიას, სისხლი და ნალფი ოლიგარქიას. ტონი, სწორნი, არ ვარ ჩვენ ორნი, არ მომწონს რაღაც ეგ შენი ტონი. შენი წარსულია არ გახსოვს გონი, ადრე მოქონდა ჩემთან მაწონი. რატომ არ გინდა მოვიდე გნახო? გთხოვ და მენახე, მომიშვი ახლო. შენი უჭკნობი სახემსურს ვნახო. მითხარი ან კი ან არა, აჰო. სიტყვას და აზრებს ყველაფერს წონი. ეღერ მიყვარხარ ძალიან მგონი, ამიტომ ცოტა გამკაცრდა ტონი. აღარ ვარ მონა, ახლა ვარ მონი. მახსოვს ადრე თავი განდე მინისტრობა დავიადე მე და ასეთი რა მოხდა აგური რო ამომადე. მიდი ღარიბ დროზე ადე, რაც ჩაგაცვი გაიღადე, სამართალი თუ გინდოდა რაღაც ჩემ დროს დაიბადე. ხრამში რომ მიკყავდი მე მაინც მიყვარდი, კეპლას რომ მივტყავდი მე მაინც მიყვარდი. სახელი დიდი გაქვს ტანით კი მომცრო ხარ, დღეს აღარ მიყვარხარ, უბრალოდ მომწონხარ. მოდი კვლავ ერთად ვიფრინოთ, დაცაში შევკრეთ კამარა, გთხოვ ნუ დამტოვებ ჩუსტის და იმ სალამურის ამერე. იფიქრე იმაზე რაც მე ვთქვი წეღან, შენ რასაც ფიქრობ, ხო სწორედ ეგა. თორემ ის ფაილი გასკდება მეგა, 4 ბაიტი ოღონდაც გეგა. ხელს ასე ვეღარ წამომკრავთ, თითქოს ვიღაცის ნაშა ვარ. მე ისევ ის ირაკლი ვარ, მე ისევ ჰაკიმ ფაშა ვარ. მახსოვს ადრე თავი განდე მეღვიძა გათენებამდე გადამიხადე პირიქით ვათენებდი ხელში ჭიქით. ისე ლაპარაკობ ახლა, მე მგონი დაგეტყო დაღლა, დაიძინე მშვიდი ძილით, სუსი მოგაკითხავს დილით. ო როგორ გარბის დრო, ოღონდ სუსში ამღერდები და ყველაფერს დაფქავ შენ მალე. ხელში აგიყვანე, სახლისკენ გაგწიე, მერე რომ მომბეზრდი კვლავ ხალხად გაქციე. არ გინდა წუწუნი, ე ბიჭო რა გახდა? იქნება სხვასაც სურს მადლობის გადახდა. ნამდვილი ოლიგარქია, ხალხს აღარაფრად აღიქვამს. იმდენ მადლობას გიხდიდი, ერთი არაფრის არ გითქვამს. უჩემოდ გაფრინდი შეკარი კამარა, ამ მამამ დამტოვა იმ მამის ემერე. ტიპი მღალატობს და თავიც არ დახარა. მარტო მიმაგდ ღალატ ბებერე. ჩემამდე რო არსებობდი წუმპეში, მე გიშვილე დაგაჩუქე ნუ გეში. წახვედი და ჩემს მიმართ ხარ უხეში, თურმე ნაცი გამიზრდია უბეში. მერე რა რომ თავი მანდე, კარგადაც გადაგიხადე, ახლა დროა შენც გავარდე, ნუ გონი ვარ მართლა პადრე. ვერ შეძელი ხალხის დაღლა, ოქტომბრამდე ზიხარ მაღლა, მოგადგება ხალხი კიბით, მე კი ვეტყვი მიდით, მიდით. ზედმეტი არ მოგივიდეს, ძალიან ხელსაც ნუ იღერებ. თუ ძალიან გადამეკეტა, ოლე ოლასაც ვიმღერებ. კომპრომატები ბევრი მაქვს, ჩემი შენი და ყველასი. არ გამებრაზო იცოდე, პროდიუსერი ბერასი. ეს ქვეყანა ორჯერ განდე, ფულს ჭამდი გათენებამდე, დღეებს იფორმებდი ღამით, არც კი გაგახსენდი წამით. ჩემზე ერთგულივი მიყავდა, ჩემზე მეც და რა ჯიჯანდა. მადლობა გიორგის მერაბს, სულ ყველას ბიძინას გარდა. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.